მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა მოგაწოდოთ პროგნოზი სამშაბათი დღისთვის. როგორი იქნება სამშაბათი დღის მოსაუბნელი სიტუაციები, მოვლენები, მთლიანად ზოგადად სამშაბათი დღე როგორი იქნება თქვენ ცხოვრებაში? რას ელოდებით, ვისთან შეხვედრას ელოდებით, რას გეგმავთ ხვალისთვის? ხვალინდელი სიტუაციები როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში? როგორ წარიმართება ესა თუ ის დიალოგი? ვნახოთ აბა რა შედეგებს მოგიტანთ თქვენ ხვალინდელი დღე, სამშაბათი დღე, როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერაში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ადამიანებთან ურთიერთობის თვალსაზრისით და ზოგადად. აბა ვნახოთ რას ელოდებით ხვალინდელი დღისგან. აბა ვნახოთ. და ექსპრეს პასუხი, სანამ გავშლიდეთ აროს, ექსპრეს პასუხი. ხვალინდელი დღე. აბა ვნახოთ. რას მოასწავებს, აბა? რა პროგნოზი აქვს ხვალინდელ დღეს თქვენთვის? ხვალინდელ დღეს თქვენთვის რა პროგნოზი აქვს? აი ეს არის ძლიერი რაღაც პროგნოზირებადი, პერსპექტიული, ჯანმრთელი, საღი, მრავალფეროვანი, მრავალფუნქციური, წარმატებული, კრეატიული, ხვალინდელი დღე. აი ესეთია ამ არკანის მნიშვნელობა: ძლიერი, ჯანმრთელი და აი ესეთი ახალი რაღაც კარგი ამბის, კარგი ამბავი უნდა გაიგოთ, კარგი ამბავი მოიჩქარეს თქვენთვის, მშვიდობიანი და კარგი ამბავი. ეხლა კი ცალკეული თემების მიხედვით: პირადი საკითხები, პირადი ცხოვრება. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ და აქვე შეგახსენებთ, რომ ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც აირჩევს ამ ვიდეოს, აი ამ დასათაურებით, კონკრეტული დღის, სამშაბათი დღისთვის პროგნოზის გაგება ვისაცურს, მისთვის არის ეს ვიდეო. ვერ შეგპირდებით, რომ ყველა ინფორმაცია, ყველა წამოსული სიტყვა თქვენთან მიმართებაში რეზონირდეს, რამდენადაც ის არის საზოგადო გაშლა, საზოგადო ყველასთვის. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება შეგეძლებათ პერსონალურად აროს გაშლის დროს. თქვენ დასვათ შეკითხვებს, თქვენს თვალწინ ამოვიღებთ აროს კარტ და გაჩვენებთ. და ეს იქნება თქვენი პასუხის, თქვენი შეკითხვის პასუხი. აი ასეთი იქნება პერსონალური გაშლა. ხვალინდელი დღის პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები: როგორი იქნება ხვალინდელი დღე და თქვენი პირადი ცხოვრების საკითხები. აბა ვნახოთ როგორი იქნება. ზოგადად უნდა იყოს კარგი, რამდენადაც ექსპრეს პასუხი იყო ძალიან კარგი, მშვიდობიანი, საფუძვლიანი, პოზიტიური, ჯანმრთელი. პირადი საკითხების თემა ნახოთ აბა. ძალიან ძალიან კარგი. ხვალ იქნება რაღაცის გარკვევის დღე. რაღაცა გაირკვევა თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ახალს გაიგებთ. შეიძლება ძველი ურთიერთობა დამთავრდეს და ახალი დაიწყოთ. რაღაცა ახალი. ახალ ამბავს გაიგებთ თქვენ პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით, თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. შეიძლება სხვა პიროვნებაზე გაიგოთ რაღაც ახალი ამბავი. შეიძლება სოციალურ ქსელში გაიგოთ რაღაც ახალი ამბავი. ყოველ შემთხვევაში ეს ნიშნავს რაღაც ახალს. აი ნახეთ, გასაღებია. რაღაც ახალს იგებთ. ახალი ურთიერთობის დაწყება. ხვალ. მოდით ნახოთ, აქვე დავსვათ შეკითხვა: თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ როგორ არის, რას ფიქრობს, როგორ არის განწყობილი, რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ. აი ნახეთ, კარგად, პოზიტიურად. ნახოთ აქვე, შევეკითხოთ. აი ნახეთ, როგორი ჯანმრთელი ურთიერთობა გაქვს თქვენ ამ პიროვნებასთან. ჯანმრთელი, როგორც ფიზიკურ დონეზე, ასევე სულიერ დონეზე. ხო, და პერსპექტივა გაინტერესებთ ალბათ თქვენ ამ ურთიერთობის პერსპექტივა.
ამ ურთიერთობის პერსპექტივა გაინტერესებთ ალბათ. აი ნახეთ, როგორი პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას. თქვენი ურთიერთობის განვითარება. აი ესეთი იყო ჩემო კარგო. აი ნახეთ. დიდი პერსპექტივა, თქვენი ერთად ყოფნის დიდი პერსპექტივა. ეს რაც შეეხება სამშაბათ დღეს, როგორც ხედავთ, მარტო ერთი დღის პროგნოზი არ მოგვცა. მარტო ერთი დღის პროგნოზი არ იყო ეს. ეს იყო ამ ურთიერთობის განვითარების პროგნოზიც. პერსპექტივა. ეხლა ვნახოთ კარიერა, ფინანსები. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ვნახოთ, აბა, როგორ ხედავს ხვალ სამშაბათი დღეა. ხვალინდელ დღეს, როგორ ხედავს? ხვალინდელი დღიდან, დღის გადმოსახედიდან, როგორ ხედავს, აბა? ლენორმანის ორაკული თქვენს კარიერას, ბიზნესს, ფინანსებს, როგორ ხედავს? კარიერას, ბიზნესს, ფინანსებს, როგორ ხედავს? საუბარი გაქვთ, როგორ გაუმჯობესოთ თქვენი კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, რამდენთან თქვენ არ გაკმაყოფილებთ, აი ეს რაც ეხლა გაქვთ. თქვენი პარტნიორი თუ ვინც არის, თანამშრომლები თუ ვინც ხართ, თქვენს გვერდით დგანან და თქვენი საქმიანობა გაძლიერდება და შეიძლება კიდევ რაღაც სხვა არხებიც გაიხსნას თქვენ ცხოვრებაში, ფინანსური არხები, შემოსავლის წყაროები გაიხსნას. აი მეგობარი გეხმარებათ თქვენ ამ საქმიანობაში, მეგობარი გიდგათ გვერდით, შეიძლება ეს იყოს თქვენი ბიზნეს პარტნიორი. შემდეგი საკითხი, ხვალინდელი დღის, სამშაბათი დღის, ჯანმრთელობის თემა, ჯანმრთელობა, ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, ვისაც აქვს აწყებული მკურნალობა და აინტერესებს რა შედეგს გამოიღებს ეს მკურნალობა, აბა ვნახოთ, რა შედეგს გამოიღებს ეს მკურნალობა. ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ჯანმრთელობას. როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას ლენორმანი. ახალა პასუხს იგებთ თქვენ. ახალ პასუხს იგებთ. ვნახოთ, ვისი თქმა უნდა ამას. თავს აღწევთ ავანტყოფობას, ძალიან კარგად, ძალიან მშვიდობიანად, თქვენი სიხარული ჩანს, მაგრამ ეს მკურნალობა უნდა ჩაიტაროთ ყველა ვარიანტში, ბოლომდე, ძალიან საფუძვლიანად, ძალიან კარგად. აი ესე, განთავისუფლება ჩანს თქვენი ავანტყოფობიდან, აი ესე, და მშვიდობიანად თავის აღწევა. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობის თემას. ეხლა სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ზოგადად საზოგადოების დამოკიდებულება თქვენს მიმართ და თქვენი ურთიერთობა საზოგადოებასთან. ურთიერთგაგება საზოგადოებასთან, ხალხთან. აბა ვნახოთ, სამშაბათი დღე, ხვალინდელი დღე. როგორი იქნება ურთიერთგაგება ადამიანებთან? ურთიერთგაგება ადამიანებთან. კონკრეტული ადამიანების ჯგუფთან ამთავრებთ ურთიერთობას. ხვალ. ყოველ შემთხვევაში ხვალ დაგეგმავთ აი ამას, რომ კონკრეტული ადამიანების ჯგუფთან შეწყვიტოთ ურთიერთობა. და ეს იქნება ძალიან სწორი გადაწყვეტილება, ძალიან სწორი. და ამის მერე თითქოს იგრძნობთ რაღაცა სიმშვიდეს. და ზოგადად, აბა ვნახოთ, ზოგადად ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ როგორია. ზოგადად ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ.
რაღაც ისეთ როგორი ტიპი ხართ თქვენ, მაინც და მაინც არ გიყვართ ადამიანებთან ურთიერთობა, საზოგადოებასთან ურთიერთობა. თითქოს არენდობით ადამიანებს. არენდობით. მაგრამ სწორედ აი ამ ადამიანებიდან ღებულობთ თქვენ რაღაც ახალ ამბავს, რომელიც გელოდებათ უახლოეს პერიოდში და ძალიან კარგი ამბავი გელოდებათ. ეს შეიძლება განგზავრებასთან იყოს დაკავშირებული, შეიძლება ფინანსურ რაღაც კარგ ფინანსურ წარმატებასთან იყოს დაკავშირებული. სწორედ თქვენ სოციუმიდან იგებთ აი ამ ამბავს. შეიძლება ფეისბუქი იყოს. ისეთ ინფორმაციას იგებთ, რომ აი თქვენს საქმეს რომ გამოადგება. ეს რაც შეეხება საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა. ეხლა კი კონკრეტულად, აბა დავსვათ შეკითხვა კონკრეტულად, რა სიტუაციასაც ელოდებით თქვენ ხვალ. ეს დიალოგი იქნება, სიტუაცია შეხვედრა თუ აი რაც იქნება. როგორ წარიმართება, აბა? როგორ წარიმართება? ეს სიტუაცია, ეს დიალოგი. როგორ წარიმართება, აბა, ნახოთ. ხვალ სამშაბათ დღეს. ჩაფიქრებული სიტუაცია, ჩაფიქრებული ურთიერთობა ადამიანთან. აი რაც გინდათ რომ მოხდეს ხვალ. როგორ წარიმართება? აბა, ნახოთ. როგორ წარიმართება? ჩემო კარგო, თქვენ ხვალ ელოდებით რაღაცა საკითხის გადაწყვეტას. უბრალოდ გაფრთხილების სახით გეუბნებით, რომ ზედმეტი არ მოგივიდეთ რამე. რამის თქმა. რაღაცა ზედმეტი არ მოგივიდეთ, აკონტროლეთ თქვენი თითოეული სიტყვა, იმიტომ რომ ეს ისეთი სიტუაცია, რომელ ტოტზედაც ზიხართ, გესმით? აი ის არ მოჭრათ შემთხვევით. ეს არის უბრალოდ გაფრთხილება. რომელ ტოტზედაც ზიხართ, ის არ მოჭრათ. ძალიან ფრთხილად იყავით, ძალიან წინდახედულად მოიქეცით ხვალინდელ დღეს. აი ესეთი იყო სამშაბათი დღის პროგნოზი თქვენთვის. თქვენ მიიღეთ ინფორმაცია, ამ ინფორმაციით თქვენ ხართ უკვე შეიარაღებული და ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე ხართ გაფრთხილებული. როგორც უნდა მოიქცეთ, თქვენ უკვე მოგაწოდათ პროგნოზი ტარო ლენორმანმა, ორაკულმა. ასე დამგვარად დასრულდა ჩვენი დღევანდელი საუბარი, სამშაბათი დღის პროგნოზი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ყოველდღიური პროგნოზები და ინფორმაციები. შეიარაღდით ხოლმე ამ ინფორმაციით და გამოგადგებათ. აგრეთვე გთავაზოთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. გადმოგეცემათ იღბლიანი არკანების კომბინაცია, რომელიც იმუშავებენ თქვენთან მიმართებაში, კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. პირად საკითხებში, კარიერაში, ბიზნესში, ჯანმრთელობის მიმართულებით და ადამიანებთან დამოკიდებულებაში. აგრეთვე ადა გავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქება. ეს იქნება მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება არის აუცილებელი როგორც თქვენთვის, ასევე ტაროსთვის, ჩემთვის და სრულიად ტაროს არხისთვის. დაგემშვიდობებით ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ხოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.